გამარჯობა, მოგესალმებით, მე ლაშა ვარ, თქვენი მყოფები ჩემ სარტზე. დღეს გახლავართ სტუმრად ომარისთან Go Let's Play ძმას ვენასოლე. მოგესალმებით. მოგლეთ, გამოსული ვარ, ვსეინობთ ცოტას. ვერთობით. ვერთობით ჩვენ პონჩი, მშვენიერი ამინდი გვაქვს. ლივს. ლივს კაი ამინდი გამოდო. როგორც იქნა, თან როგორც დაგპირდით, ბლოგსაც გადავიღებ. სხვათა შორის ომარ კომენტარებში დამიწერეს, რომ ჩამოსულიყავი აქ და შენთან გადამეღო ვიდეო. მართლა? ო, მოთხოვნა იყო. მე მოგესაჯობი, უფრო მეტი კომენტარი. ის სწრაფად ვასრულებ თხოვნებს. მეტად ყველა ეგრეას უნდა. აბა, ექსპერტა. მოგლეთ რა, რავი, ვისაინებთ? ცოტას ვისაუბრებთ რაღაცეებზე და გზა და გზა. თქო. ჩაგაყენებ საქმის ყურში მოგლეთ. დავით. მოგლეთ, საინტერესო ოლიმპიადაზე აღმოვსით, უცებ. უცებ ეგრევე რა, უბანშივე. უბანში ომარასთან ოლიმპიადის მოწმენი გავხდებით ახლა. მე საჩივარს. სადაცაა დაიწყება აი გუნდები გამოვიდნენ მორბენლები. იმზადებია როგორც ხედავთ. აი მე ვფიქრობ აი ეს მარჯვენა ძალიან. აფრიკელი სპორტსმენები არიან მეგობრებო. აქო ამერიკელები. მოდი გავშუნდეთ და დავაკვირდეთ როგორ განვითარდება და შემდეგ გავაგრძელოთ მოგლეთ. ეს უნიკალური სანახაობა მეგობრებო. ესეთი რაღაცა 5 წელიწადში ერთხელ ხდება. 6 წელიწადში. 6 ერთხელში. 6 ერთხელ ნახტა. ნახტა. ნახტარია. შეიძლება აი. აი ა, აწია მოკლედ. ხურდებია როგორც ხედავთ მეგობრებო, სპორტსმენები. ძალიან დაძაბული, ასე ვთქვათ, ბრძოლა გამართება ახლა პირველობისთვის და ეს არის, ну, დღეს ფინალია, მაშინ ხსენება. ფინალი. 4 საუკეთესო ეჯიბრებოდა. დასახელდება დღეს უბნის გიჟი. აი გაისმას გასული სხვა და როგორც ხედავთ ლიდერობენ ერთი დანები და მეგობრებო და ფეხის ტრანვის სურიანი ნახეთ როგორ დარბის გასვიცეთ მოკლედ ჩვენიერი შეჯიბრი იყო რა ვქნა თომარი აუ ჭამოთ რა ჭამოთო ხინკალი წამოსადიჭმა გაიხინკალი ჭამობენ გაიხინკალი იჭმევა ომარ სხვათა შორის ერთ-ერთს მაგ კიდე დამიწერა რომ ისაო ჩელენჯი გააკეთეთ კუკინგის მეთ შე ერთობლივი ხო აი ესე ჩო რამოშ ესე და ვიქერ ხო აი ეს ახლოს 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 შემე მე გავაკეთო კიდე არჩან ვარ ბიჭო ეს ფიქრი აჰა კიდე მეხება გავაკეთო ზეო ეს ამონ ზაფხულის ბოლომდე რაღაცას ვიცი თომცას არა იქიცეს კიდე იქიცეს არა არა იქნება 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 საცხარაც საცხარაც დავით ხო ჩამოთ. მოედით, ის სასაღებად. აპა ჯონ. ო, პაპას პიცა. პაპას პიცასთან. ჯონი პაპას. აი პიცას ხო შეგვიძლია. როგორი პიცა გევასება? ბიჭო. ახლა მე სოკოტი. სოკოტი. პრობეჯიტები. ხო რა, მეც არა. ისეთ მოჩ მე პრინციპში პრობლემა არ მაქვს პიცის. ნებისმიერ პიცას გიახლებ. მარა მე მაინც დომინოს პიცა უფრო მევასება ხოლმე. პაპა ჯონსა. აწერია ბიჭო, დიდი ასოები და. აქ არის, მარა აქ არ არის. აა, ვიდე ჩემი რა მიდის. მეგობრებო, სიცხე აი ცნობი. აი. წვავს. წვავს. ოპა, ჩემი კოლეგები ეს ისაა. ტენდისტა. ქერაპის წერები. და პიცა, შენ თუ იცი პიცა სადაუბი? აი პალეურია. დალეურია? აი ვიცი. არა. აა, შენ არ ვიცი პუსტა გიქხო? რა, როგორ ვიცი იტალიური? და ეს სკელი ცომი რო წამოვიდა, ეს უკვე ამერიკული ვარიაციებია. რა, როგორ მოგეთათ სუში მოვლენ რო წამოვიდა, რა? ფილადელფია, კალიფორნია, ნეგეცა, ამერიკული ვარიაცია. როგორც მე ვიცი, შევა ვწდები? ეგრე. დავითე, შეუკეთოთ პიცა. დავითე, პიკაპს ვაკეთებთ. ნახოთ, ნახოთ. გაჩვენეთ, გაჩვენეთ. დავაგემო. დავაგემო, მაგრამ ისო ფუშარი მიაწეკი და ფულარი არ. ჰეი. რა პიცა შეუკეთე? აა, სოპო, პიცა კერმარი სოპო, სამიორი, ბარბიკიუ ჩიკენ, ეკონ, ეკონ კანტო, ო, ეს ისე. მენიუ საჩუ თუ.
ხარგა იქცენ და არ იყიდო. აა წავი. აა ეს ამბო. BBQ თო. აბა. ინგლისში მოკლედ როგორც ჩვენ ამერიკაშია ჩინური, აი ძალიან დიდი მოთხოვნა როა და ყველა ფაქტორი ყველა ქუჩაზე გახსნელია, ისეა ზუსტად ინდური საჭმელი ინგლისში. რავი, თუ ვინმე ხურებ ინგლისიდან, თუ დამეთანხმები, კარგი იქნება, ანუ რავი მიჭარი. არის თუ არა მართლა ასე. მომ დარჩანო? შენ არ ჩანხარ, როგორც ამ ასეა. ჩვენი პიცაც გამზად არის უკვე 10 წუთი. ფოტოშოპი ძალიან სწრაფად დამზადდა, მეგობრებო. ალბათ ეს იმიტომ რომ რიგებიც არის პრინციპში, მაგრამ მაინც ვერ მაქსიმუმ 10 წუთი. 10 წუთი ვარ ლუდო, ძალიანაა. შენიერ, ისმზა. ცხელია მეთქი და ოღონდ თონის პურებს ვარ შეჭო. აუ თონის პური, აი სულგუნით. რა ის პიცა? ბავშვობაში შატალოზე რო გავრობოდით ხოლმე, თონეში ჩავიდოდით, ლიმონათი, უფ. ჩემ სკოლის გვერდზე თონე იყო. იმენა სკოლის ეზოში იყო თონე. 60-მდე სკოლის ეზოში. ვიცი კი და ხათ აბათ კეცოდით. შევა დაიკეტა. ანუ ავასაბარი. ჩემო მეგონი აქ იყო ეს იყო. რა ვიცი, აღარ. არა, არა, აქ უეჭველი იყო მეგონი. დაკის დოკაციც იყო. ამისები ყავა დაგლეჯა. აი დაგლეჯეს. აი ცახა ის რა გადაყო შემიც მაგ. ყავა გინდა გადასვორი. აი ყავა მინდა ხა ის ელექსირი ხო არა სიცოცხლე. არის ძმაო, არის. მე გადავიდე დონეში რაღაცა. ჩავასულები კი არა და. მოკლედ მეგობრებო მოვედით, პატარა ჰაილაით ვიდეო უნდა გადავიღოთ. აუცილებლად გადადით ომარის არხზე, გამოიწერეთ. მონიშნე ძარიზღილა კი, რადგან ის ვიდეო, რომელსაც ახლა გადავიღებთ, დაიჯერება ომარის არხზე. ომარ, რამე ექსკლუზიურ ფინს ხوار გაგვიგეთებდი? ექსკლუზიურს? ექსკლუზიურს. გამოუშ. ოპა, ოპა. Молодец. Наначали мере. Мере. Полисепში. მოკლედ, მოდი ახლა მე თქვენ განახებ თუ რა კამერებს გამოვიყენებთ, რას გამოვიყენებთ ამ ვიდეოს გადასაღებად, შემდეგ გადავიღებ და ამ ვიდეოს აუცილებლად ნახავთ ომარის არხზე. ბიჭო, ზის არ დავარნელი ყო ვიჭარ. ვაი, და წავიდა. წავიდეთ, გადმოვზიდოთ მოკლედ ჩვენი ტექნიკა. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ ამ ვიდეოს გადასაღებად გამოვიყენებ ორ კამერას. ერთი სტაბილიზატორზე gimbal-ზე იქნება მოკლედ დამაგრებული და მეორე ჩაურბილოთ ხელით გადავიღებთ. ეს არის Sony A6300, რომელსაც ხელით გადავიღებთ და Sony A7III, რომელსაც gimbal-ზე დავაყენებთ. გვექნება ახლო კადრები და გვექნება შორი კადრები. იმედია გამო, მოდი განახებთ რას გამოვიყენებთ. აი ესე გამოიყურება, ეს არის Sony A7III. ეს გახლავთ Sony A6300 და ესე ჩვენი gimbal-ი. Ну, დამაგრძელებლით. ასევე საჭიროების შემთხვევაში შევცვლით ლინზებს. Ну, ლინზები დამოკიდებულია იმაზე, თუ რისი გადაღება გვინდა. მოკლედ, იმედია საინტერესო იქნება, ომარებს ზად არის და ნახოთ. რა გამოგვივა ბოლოში. მაშინ ესე წავედი, გადავიღებ და შევხვდებით მერე, როცა უკვე დავასრულოთ გადაღებას. მოკლედ მეგობრებო, 2 საათი ვიღებდით. იმედია კაი გამოვა. კიდევ ერთხელ ვიძახი, გადადით ომარის არხზე, ნახეთ რა გამოვა. სავარაუდოდ მალი აიტვირთება ეს ვიდეო, როგორც კი მორჩება. არა ძმა.
Omara seriozuli davgalet imina, seriozuli. Tan tsali ar tsamoiqo utkhari, tsali tsamoiqemetki da arao, e? Tu ara. Rasu tu yom. Vashasven ogor? Tsali tsamoiqemetki, ro gitkhari, tsamoiqe? Damekts. Daekts. Ash amokrats, esvenats. Amok. Esamokts. Ha, davili ki ar vart, prosto tskhela da opkis bazaria. Imedia dagipasteba es shomats, no? Bicho, imedia. Кай видеос. Намдуват бევრი ვიშრომეთ მეგობრებო, აი ხუნობის გარეშე ვარ ამას. ძალიან დიდი წვალება ჩაიდო ამ ვიდეოში, ძალიან დიდი. ამაში აი რო იქნება. Ну, მოკლედ, სადაც ვთ. სადაც. გული და სული დეს მეგობრებო, აი რასაც ქვია. აი ესეთი ვიდეო უნდა გამოდეს. Ну, ნახოთ რა. Ух, მოკლედ. დავასრულეთ ჩვენ ომარის ვიდეოს გადაღება. Да, давай, я вас шуробит, мале сахлискен да дагибрундებით ცოტა ხანში. Давайте. Армайт. Эсეც ესე მეგობრებო, დავამშვიდობე ომარს. Давешვი сахлискен. Шვენიერი დღე გამოვიდა, მადლობა ომარ შენამისთვის. Каргат гаверте, ცოტა висаубрет. Каргия, ცოტა გზა არის, ეს არის ცუდი, თუ არა უფრო ხშირად შეიძლება ხოლმე შეხვედრები. დიდი ვლოგი არ გამოვიდა, როგორც დაგვიდეთ, ვლოგები არ იქნება დიდი, იქნება უბრალოდ დღის ჰაილაიტები, მაგრამ იქნება ყოველდღიურად, ასე რომ თუ გამოტოვებთ, მე აღარ მითხრათ, ნუ საიდან მოიტანე რაღაცაო. უბრალოდ უნდა უყუროთ წინა ვიდეოს, რომ იხდეთ, რას ვაკეთებ დღეს. თქვენთან იყო ლაშა. გემშვიდობები, შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ეს მეორე ვიდეოა. წინ კიდე დიდი დიდი დღეები გვაქვს, დიდი დრო გვაქვს. ნახოთ, ჩემთან ერთად რამდენი შეძლებთ. 60-65 დღე უყუროთ ჩემს ვიდეოებს. მადლობა, უღრმეს მადლობა რომ უყურებთ. და რა, გისურვებთ, წარმატებებს, შეხვდებით ხვალ. დროებით.